Ზესტაფონის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობაში დასაქმებულთა პრემირების საკითხი განხილვის თემა ხდება. Რაოდენობის პრემია დანამატებია გაცემული ზესტაფონელ საჯარო მოხელეებზე, რატომ გაიცა მათზე შებულებაში ყოფნის პერიოდში სარგოს ორმაგი ოდენობა. Რა განმარტებას აკეთებს ზესტაფონის საკრებულოს თავმჯდომარე? 20 დღის წინ დაყაჩაღებული ოჯახის წევრები დამნაშავეთა დაკავებას ითხოვენ, ყავს თუ არა გამოძიებას ეჭვი დანილები. Ვინ არის გიორგი ტალახაძე ფეროშენადობთა ქარხანაში დასაქმებული კვალიფიციური სპეციალისტის პორტრეტი სპექტრში. Საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მონაცემები 2016 წელს იმერეთის მუნიციპალიტეტებში დასაქმებულ პირთა სახელფასო ანაზღაურების პრემიის ჯილდოს დახმარებისან სახელფასო დანამატთა ოდენობის შესახებ რამდენიმე დღეა განხილვის საგანია. მისი მიხედვით ქუთაისის შემდეგ ყველაზე დიდი ოდენობის პრემია ზესტაფონის გამგეობასა და საკრებულოშია გაცემული. მისი ოდენობა გამგეობის თანამშრომლებისთვის 405.45 ლარს შეადგენს, საკრებულოსთვის კი 95.25 ლარს. აღნიშნული მონაცემების მიხედვით ზესტაფონი გამორჩეული ასევე ცალკეული თანამდებობის პირებზე გაცემული მაღალი პრემია დანამატებითაც, სამტრედიის, ხარაგაულის, წყალტუბოს და ხონის მუნიციპალიტეტებთან ერთად. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მონაცემების მიხედვით ზესტაფონის მუნიციპალიტეტი რეგიონში ერთადერთია, რომელმაც საშვებულობო დახმარება გასცა 128.350 ლარის ოდენობით. აღნიშნული თანხის გაცემა ხდებოდა დასაქმებული შვებულებაში გასვლის პერიოდში თანამდებობრივი სარგოს ოდენობით. დასაქმებული შვებულებაში ყოფნის პერიოდში იღებდა სარგოს ორმაგ რაოდენობას. აღსანიშნავია, რომ ტერმინ საშვებულობო დახმარება და მისი გაცემის მიზნობრიობას მოქმედი კანონმდებლობა არ ცნობს. აღნიშნულთან დაკავშირებით სპექტთან სატელეფონო კომენტარი გააკეთა საკრებულოს თავმჯდომარემ დავით მაღრაძემ. მისი თქმით, ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლისთანავე პრემირების საკითხი არის დარეგულირებული. მისი ოდენობის მაქსიმალური ნიშნული სახელფასო ანაზღაურების ზღვარია და ის კვარტალში მხოლოდ ერთხელ გაიცემა, რასაც სამი სადღესასწაულო თარიღი ემატება. დავით მაღრაძის განმარტებით, ზესტაფონში 2016 წლის განმავლობაში პრემიები მხოლოდ სამჯერ არის გაცემული. პრემირებულთა რიცხვში კი მუნიციპალიტეტის არც გამგებელი და არც საკრებულოს თავმჯდომარე არ შედიან. იმ სახით რა სახითაც გაახმოვან და საერთაშორისო გამჭვირვალობის მხრიდან აქ უბრალოდ გაიპარა შეცდომა, როდესაც მოვიდა შეკითხვა იმ ადამიანმა, ვინც თანამშრომლობა, ვინც მოვიდა და კითხვაზე პასუხი. Ну, არ ვიცი ზუსტად საიდან მოიტანა ეს ტერმინი საშვებულებო დახმარება, აქ სხვა რამეს დამხოდა საკრებულო, ჩვენ ადამიანი როცა გადიოდა შვებულებაში, თუ იმსახურებდა, უაძლევდით პრემიას, ერთითვის პრემიას. სათოთ მინდა თქვა, რომ მას შემდეგ რაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, დარეგულირდა პრემიების საკითხი, რომელიც მანამდე სათოთ მოუწესრიგებელი იყო და არის ძალიან კარგად წარმოდგენილი ნაციონალური მოძრაობა თავის თანამშრომლებს განუსაზღვრელი რაოდენობით, განუსაზღვრელი რაოდენობით და განუსაზღვრელად აძლევდა პრემიებს. ქართული ოცნების მოსვლის შემდეგ განისაზღვრა, თუ რამდენჯერ შეიძლება წელიწადში პრემიის მიცემა და რა რაოდენობით. თუ მანამდე იყო განსაზღვრული რაოდენობა არ იყო, ახალი კანონმდებლობით შეიძლება მაქსიმუმ თავისი ხელფასის ტოლი პრემიის გაცემა და ისიც კვარტალში მხოლოდ ერთხელ. პლუს სამჯერ შეიძლება სხვადასხვა დღესასწაულებთან დაკავშირებით, ანუ გამოდის წელიწადში 7ჯერ. ზესტაფონის მუნიციპალიტეტში პრემია გაიცა წლის განმავლობაში სულ 3ჯერ. ანუ 7ჯერ ჩვენ არ ვისარგებლე და არ მიგვიცია თანამშრომლებისთვის პრემია. პრემიის გაცემის მიზანი არის ღირსეული და წარმატებული თანამშრომლის დაჯილდოება და მე ვთვლი, რომ ადამიანი, რომელიც მუშაობს საჯარო სამსახურში, უნდა ჰქონდეს ნორმალური და ღირსეული ანაზღაურება. ზუსტად ამას ემსახურებოდა ჩვენი მხრიდან იმ ადამიანების ახალისება, რომლებმაც წლის მანძილზე ნორმალურად იმუშავეს და ფაქტიურად მემიდა თქვა, რომ ზესტაფონის მუნიციპალიტეტში ყველა დაგეგმილი პროექტი, ეს იქნებოდა მუნიციპალური განვითარების ფონდით და დაგეგმილი ადგილობრივი თვითმმართველობის ფონდით ბიუჯეტით განსაზღვრული თუ რეგიონული განვითარების ფონდით, ყველა პროექტი შესრულდა და დასრულდა და ამიტომაც ჩვენ ჩვენი თანამშრომლებით ავახალისებთ და მე მითხრა, რომ მე და ბატონ გამგებელს ეს პრემია არ აგვიღია და
როგორც დავით მაღრაძე სატელეფონო კომენტარში განმარტავს, მას შემდეგ რაც მთელი ქვეყნის მასშტაბით კამრების შემოჭერის პოლიტიკა გამოცხადდა, 2017 წლის ბიუჯეტში პრემიები გათვალისწინებული აღარ არის. Რაც შეეხება პრემიის ოდენობის საერთო მოცულობას, როგორც დავით მაღრაძე განმარტავს, ესტაფონი ქუთაისის შემდეგ იმერეთში ყველაზე დიდი მუნიციპალიტეტია მოსახლეობის ოდენობითაც. ადგილობრივ თვითმმართველობაში, გამგეობასა და საკრებულოში დასაქმებულთა ოდენობა კი 180 აჭარბებს. ალავერდში მცხოვრები დაზარალებული დები ყანჩაველები დამნაშავეების დაკავებას ითხოვენ. დაყაჩაღების ფაქტი ზესტაფონის მუნიციპალიტეტის სოფელ ალავერდში 26 თებერვალს მოხდა, თუმცა ამ დრომდე დანაშაულის ფაქტი არ გახსნილა და დაზარალებულებისთვის ყაჩაღების ვინაობა უცნობია. დავრეკე ძმასთან და იმათმა მერე იქ დარეკეს მილიციაში და მოვიდნენ ისინი. რა ვიცი, ექსპერტიც მოიყვანეს, ჩვენც წავიყვანეს. Я вчера гагацам эти жержеробит арвит. Როგორც 72 წლის მოხუცი ჯანიკო ყანჩაველი აცხადებს, ხმაური 22 საათზე შემოესმა. ორი ნიღბიანი მამაკაცი მათ სახლში შეიჭრა. იარაღის მუქარით დამნაშავეებმა დები საწოლზე მიაბეს და სახლის ჩხრეკას შეუდგნენ. ჯანიკო ყანჩაველის თქმით, სახლიდან წაღებულია ოქროს ნივთები და 200 ლარამდე თანხა. 10 ნახევარი იყო. ძაღლმა დაიყება. გავაღე კარები და პირბადეთი იყო ეს ბიჭი და შემოგიხდა მეც ამაზე წამაქცია იმ ფერჩის წინ და რა ვიცი ძალიან ქეროიტყვი აი დავღალა ორივე და მერე წავიდა იქით ძალაში და დაიწყო ჩხრეკა მთელი სახე გადმობრუნებულია იქ. ფაქტის შესახებ მეორე დღეს შეიტყეს ყანჩაველების მეზობლებმა, რომლებიც მომხდარ ძალადობაზე ამახვილებენ ყურადღებას. დილით გავიგეთ ასეთი ამბავი რომ მოხდა და საცოდაებით ვიჭრით მთელი სოფელი და მთელი მეზობლები რომ რა უნდა ქონდეთ ახლა ამათ ისეთი რომ ასე დააყაჩაღონ და გაკოჭვა ამათ რა თუნდოდა კიდო ისედაც რომ შეუყვირონ ერთი მეტი აღარ უნდოდაც და რა ვიცი მე ახლა გამოძიება დაადგენს ალბათ რა იყო და რა მოხდა რანაირად იყო ჩვენი გადამღები ჯგუფი აღნიშნული საკითხის გასარკვევად ზესტაფონის პოლიციას ეწვია, რომელმაც პრესსამსახურთან გადაგვამის ამართა. მიუხედავად ჩვენი მცდელობისა, მათ აღნიშნულ დანაშაულზე კომენტარი არ გაუკეთებიათ. ეს არის ძრავების გასასინჯი გარადა. ძრავები დაზიანებული ძრავები რომ მოდის ელექტროსამართლოში გადასახოვად არის აქ სპეციალური ბრიგადა გადაახოვენ ძრავებს და გასასინჯად მოდის აი ამ შემორაგულში ახლა უსაფრთხოდ რომ იყოს მიტუარის ეს შემორაგული ასე და ამ კარადის საშუალებით ჩართვის მომენტში მოხდება ამ ძრავების მოძრაობაში მოყვანა ისინჯება მისი უარგისიანობა ძირითადი ელექტრომოწყობილობების მონტაჟზე, საწარმოო დანადგარებისა და აგრეგატების რემონტზე და გამართულ ელექტრომეურნეობაზე პასუხისმგებლობა მისი პრაქტიკული საქმიანობის მთავარი მიმართულებაა. საქმე, რომელსაც 37 წელი ემსახურება, მაქსიმალურ ყურადღებასთან ერთად გონებრივი და ფიზიკური მუშაობის სინთეზია. მთელი ეს სირთულე მისი აზრით პროფესიული ინტერესისთვის საკმაო მოტივაციას ქმნის. ამ დამოკიდებულებით გიორგი ტალახაძემ ელექტროსამქროში ელექტრომონტიორის პოზიციაზე 37 წელი გაატარა. ახალი კეთდება ყველაფერი და ახალი აპარატურები შემოვიდა და ძალიან სასიამოვნოა ჯერ მუშაობითაც და მე რა თქმა უნდა საინტერესოა კიდევაც რომ კეთდება და აი სამხროში და ახალი კარადები რომ მიგია ეთყობა რომ სილამაზეთ მაინც თავისი ამ ისეთი სამუშაოა ეს ელექტრობა რომ თავისი ესთეტიკა უნდა ქონდეს მაინც მის მონტაჟი და რაღაც გაყვანებს რომ შეხედავ აი არის ფიზიკური მუშაობაც არის რა თქმა უნდა. გონებრივი ფიზიკური მუშაობა ორივე ერთდროულად ხდება. ძალიან რთულია და თან ძალიან საინტერესოც. ფეროშენადნობთა ქარხნის ელექტროსარემონტო საამქროში დასაქმებულ 1000-მდე თანამშრომელს შორის გიორგი ტალახაძეს ბევრ სხვა ადამიანურ ღირებულებებთან ერთად უპირველეს ყოვლისა დაკისრებული სამსახურებრივი მოვალეობისადმი დამოკიდებულებით გამოარჩევენ. საამქროში კარგად იციან მისი თავდაუზოგავი შრომისა და გამოცდილების ფასიც. გია გამოირჩევა კეთილსინდისიერი შრომით. კოლექტივში ძალიან დაფასებული პიროვნება არის. საქმეს ვენდობით მთლიანად ბოლომდე. კარგი მეოჯახე პიროვნება არის, კარგი ადამიანი არის და რა ვიცი, ყველაფერი კარგი შეიძლება ითქვას ბატონ გიაზე. რა შეეხება საქმეს, კი, ნამდვილად თვალდახუჭული ენდობა მთელი კოლექტივი და
პროფესიონალი არის ამ საქმეში, რაც თავარია, ძალიან კარგად უძღობა თავის საქმეს. გიორგი ტალახაძისა და მისი კოლეგების დისლოკაციის ადგილი ქარხანაში საჭიროებისამებრ განისაზღვრება. ელექტრომონტიორები არიან ყველგან, სადაც მათი ფხიზელი, თვალი და მაღალი კვალიფიკაცია სჭირდებათ. პროფესიული ვალდებულება მათგან შრომის მოყვარეობასა და პასუხისმგებლობას ერთნაირად მოითხოვს. გიორგის ეამაყება საწარმოს ნებისმიერ უბანზე ელექტრომეურნეობის გამართვაში ძლიერ სპეციალისტთა გუნდთან ერთად რომ მონაწილეობს. ახალი მონტაჟი გაკეთდა, თითქმის საღუმელი მთლიანად შეიცვალა. განსხვავებულია ძალიან იმ ჩვენ ხმელთან შედარებით. აი შაფათქვირეებით მუშაობდით, ისეთი დაძაბული მუშაობა იყო და უნდა დღეს მაყოფილებად რომ მიჩერებათ რო გიგინოს, უუნოს უმელი მაინც ნაშრომი ჩანს ნაყოფი მაინც. მთელი კოლექტივი დაძაბული ვიყავით მაგ 24 ხმელის გაშვებაზე თითქმის. მთელი კოლექტივი გაწყილი ენერგეტიკიდან, თავიანი ენერგეტიკიდან დამთავრებული რიგით მუშამდე. გიორგი ტალახაძე სამი ქალიშვილისა და ხუთი შვილიშვილის ბაბუაა. პროფესიულ საქმიანობაში დაღლილი დარჩენილ დროს ზედა საქარაში საკუთარ საოჯახო მეურნეობაში ატარებს. ამბობს, რომ უყვარს სეზონური ნადირობა და ინტენსიურად ეცნობა სპორტის ამბებს. ყოველი ახალი დილიდან კი მისთვის ახალი სამუშაო დღე იწყება, რომელიც გიორგი ტალახაძის შრომით ბიოგრაფიას აგრძელებს.